Сюжет на тарадгино техлаб, онда гават со техлаб макуребес. Отхо мудишил да маја мезрушили е се неарен сопел дидгаре дуа што хоробе да арен залиен каги хелоне би залиен магар хелоне би стимушев сам за дебен да ај куанца кило нава естубра мата води на хот сюжет. Отос და მაიას სიყვარულის ისტორია 12 წლის წინ სოფლის ტაძარში დაიწყო. ერთმანეთ პირველად აღდგომის წირვაზე შეხვდნენ. იქ მომეწონა რომ დავინახე და მაშინ ჩემი დაიცნობდა და ჩემ დამგამაცნო. პირველი სიყვარული ახსოვს არ უკასებ. ხო, მე გადავეკიდე და ხო. შევაყვარე და ვიაზრეთ. სიყვარულის პერიოდი კიდე რაღაც სხვანაირი იყო და ცოტა სხვანაირად ნივთები გავაკეთე, საოჯახო ნივთები და ასე შემდეგ და ბავშვობიდან ამ საქმეს დავკავდი. არც არ მივლია, არც ერთ სამხატვრო სკოლაში არაფერი არ დამთავრებია მასე ასეთი გამხრით, მაგრამ ერთხელ გადავწყვიტე ხეზეკვეთის კურსები მესწავლა. სამებაში 2 წელი იქ ვისწავლე, გავაკეთებდი ჯრებს, ხატებს, ქართულ ხალხურ ჯგუფებს. მიუხედავად იმისა, რომ მაიას ხელოვნება ბავშვობიდან იზიდავდა, ხატვა მას შემდეგ დაიწყო, როცა მისი ცხოვრება ოთოს დაუკავშირა. უკვე 5 წელია სხვადასხვა საინტერესო ხის ნამუშევრებს ცალკმარი ერთად ქმნის. წალდუნა, ასე ქვია ხელნაკეთი ხის ნივთების, აქსესუარების და სათამაშოების ბრენდს. წყვილმა სახელიც ერთად მოიფიქრა. ინსპირაცია კი ქართული ხალხური ზღაპარი მელა და ჩიტი გახდა. უშუალოდ ხეზეკვეთაში არ უნდა მონაწილეობას ესაქმე ოთოს ავალია. ხერის მიცემაში საბოლოო დეტალები და საბოლოო ისაც მიცემა, ზედაც ეს ჩემი საქმეა. დაიწყებს რომელიც გაკეთება პირობითად სამუშაოებს და ბარათები აქვს, რომელიც უმე შემამჩნია რომ რაღაცა ისე ვერ მივიღე და ვერ ახლოდ არ მოწონს. აი ამას ანებებს და ამ პატარა სახლში თითოეული ნივთი დიდი სიყვარულით და სითბოთი იქნება. ნამუშევრების დამზადებაში თავიანთი წვლილი ოთოს და მაიას გოგონებსაც შეაქვთ. ორი შვილი ყავს, თეკლა და ნინი. თეკლა 8 წლის არის, ნინი 5 წლის არის. ძალიან გვეხმარებიან ჩვენს საქმიანობაში. ჩვენც არ უშლით, ვეუბნებით ხოლმე რომ მოდი, შენ ეს გააკეთე. ჩვენ გვერდზე არიან 1 წუთ 2 ნივთი. მიუხედავად იმისა, რომ თბილისში არაერთი სამუშაო შესთავაზეს, ახალგაზრდა წყვილმა საყვარელ მხარეში და ქართლს ვერ უღალატა და მამა პაპისეულ სახლში სოფელ დიდგარეჯვარში გააგრძელა ცხოვრება. იმისთვის, რომ ბრენდი კიდევ უფრო განავითარონ, პირველ რიგში კომფორტული სამუშაო გარემოს შექმნა ჭირდებათ. ჩვენი მომავალი მიზანი და გეგმა არის ის, რომ ჰქონდეს საკუთარი სახელოცნო, სადაც მშვიდად დავწერით რაღაც ნებისმიერ შეკვეთის მიღებს არ შეგვეშინდება, გვექნება უფრო მეტი რესურსი, რომ შეძლოთ ნებისმიერ ნივთის დამზადება. უამრავი ადამიანი, ვინც ხედავს ამ ნივთებს, ჩემ ნივთებს გაკეთებულს, ბევრს ჩუქნი, ბევრს რაღაცა მომდება, ან ჩიბუხი, ან რაღაც ჩემ მეგობრებს ის ჩუქნი ხოლმე და დაინტერესებულები არიან, რომ როცა შენ რაღაც სახელოსნო გექნება, მეც მამუშავე და მეც ვიცი რამდენიმე ადამიანი, ვიცოთ, წინ ცოტა ყოჩაღი ადამიანია, ვიცი ცოტა ისეთი ხელმარჯვეა. ვფიქრობ, რომ დავასაგმა ჩემი მეგობრების და ასევე სხვა ადამიანების, ვინც დაინტერესებული იქნებიან ამ სფეროთ. წინ დიდი და მასშტაბური გეგმებია. მანამდე კი წვილს ბევრი სამუშაო აქვს, რომლის გარეშეც ცხოვრება ახლა უკვე ვეღარ წარმოუდგენიათ.